მუნიციპალიტეტიდან გვერდება ახლა თამარ კობახიძე, სადაც ახალი იუსტიციის სახლი სულ რაღაც ერთ საათში გაიხსნება. თამარ, მოგესალმებით, გითხარი, რა სიახლეებს თავაზობს იუსტიციის სახლი გარდაბნის მოსახლეობას? დილამშვიდობისა, როგორც აღნიშნეთ, დაახლოებით ერთ საათში გარდაბანში იუსტიციის სახლი გაიხსნება, რომელიც მუნიციპალიტეტში აქამდე არ იყო და უკვე დღეიდან ადგილობრივებს 450 სხვადასხვა სერვისის მიღება შეეძლებათ ერთ სივრცეში, რაც მთავარია მარტივად და სწრაფად. ასევე გაჩნდა სივრცე წყვილებისთვის, რომლებსაც შესაძლებლობა ექნებათ საზეიმო ვითარებაში მოაწერონ ხელი და იუსტიციის სახლის გახსნამდე დაახლოებით ერთი საათით ადრე იმედის დილის მაყურებელი მიიღებს ყველა კითხვაზე პასუხს და ერთად დავათვალიეროთ, როგორ გამოიყურება ახალი იუსტიციის სახლი და რა თქმა უნდა ამაში დაგვეხმარება იუსტიციის სახლის აღმასრულებელი დირექტორი ბატონი ორთა ჩახუნაშვილი. უპასუხებს ჩვენ შეკითხვებს. გილოცავთ, პირველ რიგში ალბათ მნიშვნელოვანია ადგილობრივებისთვის ახალი სივრცე, იმისთვის რომ მარტივად მიიღონ სხვადასხვა სერვისი, რა სერვისებს მიიღებენ და ალბათ გაჩნდება კითხვა, ხო, რატომ არ იყო გარდაბანში აქამდე იუსტიციის სახლი? დიახ, მადლობა პირველ რიგში მობრძანებისთვის, მოლოცვისთვის. გეტყვით, რომ გარდაბნის იუსტიციის სახლის ფილიალი 26 იუსტიციის სახლია, რომელიც საქართველოს მასშტაბით ფუნქციონირებს, ხოლო რეგიონში რიგით მეოთხე. ანუ ქვემო ქართლის რეგიონში მანამდე ფუნქციონირებდა რუსთავში, მარნეულში და ბოლნისში იუსტიციის სახლები და ეტაპობრივად ემატება იუსტიციის სახლები არამარტო ქვემო ქართლში, არამედ მთლიან საქართველოში. შესაბამისად, რეგიონის მაცხოვრებლებისთვის ის 450 სერვისი, რაც იუსტიციის სახლში გვაქვს, აქამდეც იყო ხელმისაწვდომი. კი ბატონო, როგორც ვიცი, განსაკუთრებით იგეგმებოდა თავად სივრცე, ხო, არქიტექტორიც კი იყო ჩართული, რომ მითხრათ, რა არის სივრცეში მოწყობილი, ასევე შიშიმო პირებისთვის სრულად ადაპტირებული, ხო? დიახ, სივრცე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის სრულად არის ადაპტირებული, თქვენც ნახავთ. არქიტექტურა მთლიანად მოწყობილია, მათ შორის ლიფტების, ველიწერტილები, გვაქვს პანდუსები. და არა მარტო არქიტექტურული თვალსაზრისით, არამედ ჩვენი ოპერატორებიც შესაბამისი სტანდარტების დაცვით ემსახურებიან შეშიმო პირებს და ამ მხრივ შეუძლიათ შეშიმო პირებს, რომ მოსახურება მიიღონ სრულად დაუბრკოლებლად. რაც შეეხება შენობას, დიახ, არქიტექტორი გახლავთ ქართველი, ლევან კაკაურიძე. და აღნიშნული შენობა უნდა აღინიშნოს, რომ არის სრული თანამედროვე სტანდარტებით აშენებული, რომელიც ჩაანაცვლებს ძველ არქიტექტურას და მათ შორის თანამშრომლებიც, იუსტიციის სახლის თანამშრომლები და იუსტიციის სამინისტროს მართველობაში შემავალი საჯარო სამართლის იურიდიული პირების თანამშრომლები, რომლებიც აქამდე მუშაობდნენ ძველ ოფისებში, დღეიდან უკვე საქმიანობას გააგრძელებენ იუსტიციის სახლის ახალ ფილიალში. ბატონო, თარო, სერვისები ვახსენეთ და ალბათ საინტერესოა გავცეთ კითხვას პასუხი, წინასწარ უნდა ჩაიწერონ ადამიანები იმისთვის, რომ მოვიდნენ იუსტიციის სახლში, თუ პირდაპირ შეუძლიათ მიიღონ ნებისმიერი მომსახურება, როგორ არის ეს წესები? დიახ, უკვე დღეიდან გარდაბნის ახალი ფილიალი, როგორც მოგახსენებათ, გაიხსნება და უკვე დღეიდანვე იქნება შესაძლებელი, რომ ვიზიტის წინასწარი დაჯავშნა განახორციელონ მომხარებლებმა, რაც ხელ შეუწყოს ბუნებრივია ნაკადების მართვას შექმნილ სიტუაციაში, გულისხმობ COVID პანდემიის რეგულაციებს, რაც დაგვეხმარება იმაში, რომ რაც არის იუსტიციის სახლის მთავარი, ასე ვთქვათ, მონოპოლარი, სწრაფი, კომფორტული სერვისების შეთავაზება და ერთ სივრცეში მომხარებლებმა მიიღოს ყველა მისთვის აუცილებელი სერვისი, რომ ეს ყველაფერი განხორციელდეს დაუბრკოლებლად. ასევე ამოვიკითხე, რომ იუსტიციის სახლში განთავსდება სამინისტროს სისტემაში მოქმედი უწყებების ოფისები. რას გულისხმობს ეს და ანუ დამატების შესაძლოა სხვა სერვისებიც მივიღოთ ადგილზე? აღნიშნული გულისხმობს იმას, რომ იუსტიციის სახლში განთავსებულნი იქნებიან არა მარტო იუსტიციის სახლის თანამშრომლები, არამედ იუსტიციის სამინისტროს მართველობის სფეროში შემავალი სხვადასხვა საჯარო სამართლის იურიდიული პირების თანამშრომლები. შეგიძლიათ ნახოთ, ზევით არის მათი ოფისები განთავსებული. აქამდე ისინი მოძველებულ ინფრასტრუქტურაში იყვნენ დასაქმებულები, როგორც გითხარით, და დღეიდან უკვე ახალ ოფისში ერთიანად შეუდგებით საქმიანობას. ძალიან კარგი. ბოლოსკენ რომ წავიდეთ, აუცილებლად უნდა ვახსენოთ წყვილებისთვის, დარწმუნებული ვარ, ეხა ყველას გაუხარდება, რომ გარდაბანშიც გაჩნდა სივრცე, სადაც შეუძლიათ საზეიმოდ მოაწერონ ხელი. ვაჩვენოთ მაყურებელს ეს სივრცე და ასევე შეგვახსენეთ რეგულაციების მიხედვით რამდენი ადამიანი, როგორც ვიცი, დაახლოებით 10 არის დაშვებული და როდიდან შეუძლიათ რომ გააკეთონ ჯავშანი და უკვე მიიღონ ეს მომსახურება? ჯავშანის გაკეთება, როგორც ვთქვა, უკვე დღეიდან არის შესაძლებელი გარდაბნის ახალ ფილიალში, რაც შეიძლება საქართველოს მასშტაბით. მაყურებელს შევახსენებ, რომ 9 ივნისიდან უკვე
განვაახლეთ საქორწინო სარიტუალო მომსახურება. გარდაბნის მაგალითზე ასევე უნდა აღინიშნოს, რომ აქამდე, სანამ გაიხსნებოდა გარდაბნის იუსტიციის სახლის ფილიალი, ეს საზეიმო ვითარებაში ქორწინების რეგისტრაცია წყვილებს არ შეეძლოთ და მხოლოდ რეგისტრაცია ბუნებრივია შესაძლებელი იყოს სერვისების განვითარების სააგენტოს ფილიალებში, თუმცა დღეიდან, როდესაც გაიხსნება იუსტიციის სახლი, ანუ ამას სივრცეში შესაძლებელი ექნება წყვილებს, რომ საზეიმო ცერემონიალის ფარგლებში ასე გააფორმონ და რეგისტრაცია განახორციელონ მათი ქორწინების. საინტერესოა, ვინ იქნება პირველი წყვილი გარდაბანში, ვინც საზეიმოდ მოაწერს ხელს. დიდი მადლობა იუსტიციის სახლის აღმასრულებელი დირექტორი პასუხობდა ჩვენ შეკითხვებს. შეგახსენებთ, რომ გარდაბანში უკვე დღეიდან იუსტიციის სახლი გაიხსნა, სადაც 450 სხვადასხვა სერვის ადგილზე სწრაფად და რაც მთავარია მარტივად ერთ სივრცეში მიიღებთ. დიდი მადლობა, თამარ. თამარ კობახიძე საუბრობდა იუსტიციის ახალი სახლიდან.